ჩვენი შემდეგი მონაწილე იურისტია, რომელსაც თავისი პროფესიის ტექნოლოგიებში ინტეგრირება სურს. წარმატებები. გამარჯობა. Მოჯობა. მე ლევან გორელაშვილი ვარ, იურისტი. დაახლოებით 13 წელია ჩემი პროფესიით საქმიანობ და ამ პერიოდის განმავლობაში რამოდენიმე ათეული ათასი იურიდიული დოკუმენტის მომზადებაზე მიმუშავია და ძირითადად ჩვენი კლიენტებისაგან ვაწყდებით ორი სახის უკმაყოფილებას. პირველი არის ის, რომ ისინი თვლიან, რომ ჩვენმა დოკუმენტების მოსამზადებლად ვალოდინებთ იმაზე უფრო მეც, ვიდრე საჭიროა, ანუ ვართ ნელები და ისინი ასევე თვლიან, რომ ისინი ჩვენ დოკუმენტების მომზადებაში გვიხდიან იმაზე უფრო მეც, ვიდრე საჭიროა, ანუ ასევე ვართ ძვირებიც. Realuat, am orive shepasebashi arsebobs simartlis elementi, tumtsa am orive problemas aks ertis saerto mizezi, romelits aris is rom chven juristebi dokumentebs suaformebt 100% mekanikurat. Anu ararsebobs raime profesiuli programuli uzrunoqopa, romelits am protses aachkarebda da gaamartivebda. სწორედ ამ მოცებულობამ და დაგროვილმა გამოცდილებამ მიგვიყვანა იდეამდე, რომ შეგვექმნა ადამიანი იურისტის ციფრული ანალოგი, ანუ ტექნოლოგიური პროდუქტი რომელიც ადამიანის მაგივრად, მაზე უფრო სტრაფად, უფრო მარტივად, 100% თუ შეცდომოთ, რამოდენიმე ენაზე ერთობლივად, უფრო მაღალ კვალიფიციურადაც და რასთავარია უფრო იაფად შეძლებდა იურიდიული დოკუმენტის მომზადებას. თავად დოკუმენტის მომზადების პროცესიც მარტივია, მათ შორის არაიურისტი მომხმარებლისთვისაც, რომელიც შევა ვებგვერდზე, აირჩევს მისთვის სასურველ იურიდიულ დოკუმენტს, უპასუხებს ამ დოკუმენტის მომსამზადებლად საჭირო კითხვებს, გადაიხდის მომსახურების საფასურს და მომენტალურად გენერირდება დოკუმენტი და ეგზავნება მას მეილზე Word-ისა და PDF-ის ფორმატებში. საქართველოში ყოველწლიურად 20 მილიონამდე იურიდიული დოკუმენტი ფორმდება. ქვეყანაში ყავს 50000-მდე მოქმედი იურისტი, რომელთა ჯამური შრომის ანაზღაურება ყოველწლიურად აჭარბებს 1 მილიარდ ლარს. რისი გათვალისწინებითაც ფიქრობთ, რომ კიბერ იურისტისათვის საქართველოს ბაზარიც კი საკმარისად საინტერესოა კომერციალიზაციის კუთხით. მსოფლიოშიც არსებობს ამ პროექტის წარმატებული პრეცედენტები. ამ ხრივ ტოპზარდი კომპანიები არიან LegalZoom-ი და Rocket Lawyers-ი. ამ უკანასკნელმა მიმდინარე წლის აპრილში მოიპოვა 223 მილიონი აშშ დოლარის დაფინანსება Vista Credit Partners-ისგან საკუთარი სერვისების კიდევ უფრო მეტად გასაფართოვებლად და ზოგადად იურიდიული სერვისების გაციფრულების ტრენდი ბოლო ათწლეულის განმავლობაში არის სტაბილურად მზარდი. დღეს მდგომარეობით ჩვენი პლატფორმა ტექნიკური თვალსაზრისით სულად ზათ არის იმისათვის, რომ გაეშვას. ანუ ჩავთვალოთ, რომ გვაქვს იარაღი, რომელსაც შეუძლია გასროლა და გვჭირდება ტყუები. ეს ტყუები ჩვენ შემთხვევაში არის იურიდიული ჩანაწერების სიმრავლე კიბერიურისტის ტვინში, რომელსაც შემდგომ კიბერიურისტი გამოიყენებს თითოეული დოკუმენტის გენერირებისათვის. ჩვენი პროგნოზით 2022 წელს კიბერიურისტის პლატფორმაზე სულ მცირე 50000 იურიდიული დოკუმენტი იქნება გენერირებული, ხოლო 3 წლის თავზე ვარაუდობთ, რომ ეს ციფრი გადააჭარბებს 1 მილიონს. კიბერიურისტს აქვს პოტენციალი, რომ 10000 ქართულ კომპანიაში დასაქმდეს იურისტად და დაეხმაროს ამ კომპანიებს საკუთარი დოკუმენტების სწრაფად, მარტივად და ნაკლები დანახარჯით მომზადებაში. ამ ეტაპისათვის ვეძებთ 150000 ლარის ოდენობის ინვესტიციას, რომელიც კიბერიურის საშუალებას მისცემს, რომ საბოლოოდ გაეშვას ბაზარზე. პირველი სამი თვის განმავლობაში რეგისტრებული უზერებს სრულიად უსასყიდლოდ შესთავაზოს თავისი სერვისები, ხოლო სამი თვის თავზე კი გაეშვა საბოლოო ფასიანი ვერსიით და დაიწყოს შემოსავლის გენერირება, რისთვისაც მზად ვართ, რომ დაინტერესების შემთხვევაში დაუთმოთ 20%-იანი წილი ჩვენი კომპანიიდან. აქამდე რამდენი გაქვს დაგენერირებული აწეული, ასე ვთქვათ, დაფინანსება სხვა პროგრამებში? პროგრამული უზრუნველყოფის კონკურსის ერთ-ერთი გამარჯვებული გავხდით და 15000 ლარის ოდენობის დაფინანსება მოვიპოვეთ და ერთი წლის წინ მივიღეთ ჯიტას დაფინანსება 100000 ლარიან გრანტში გავიმარჯვეთ, რამაც საშუალება მოგცა, რომ პროექტზე მუშაობა დაგვესრულებინა და შეგვექმნა პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც საერთოდ ყველაფერად ჩამოთვალე, შეუძლია რომ აწიოს და დააგენიროს დოკუმენტები. გამოყენების შემთხვევა ეგრეთ წოდებული use case-ები რა გაქვთ? აი რის ავტომატიზაციით იწყებთ? ანუ ყველაფერს ვერა გავუკეთებ, თქო ავტომატიზაციას რაღაცას, თქო ესეთი შემოქმედებითი ინტერპრეტაცია ჭირდება კანონებს. აი რა არის ის საწყისი სერვისები, რის ავტომატიზაციასაც ფიქრობთ პირველ ეტაპზე? ძირითადი მოხმარების იურიდიული დოკუმენტები, რაც არის უძრავი ქონების ნასყიდობა, იჯარა, შრომითი ხელშეკრულება, სესხის ხელშეკრულება, რა რამდენი ისა გაქვთ ესეთი? აი სერვისი რამდენი გაქვთ ესეთი? არსებობს გამოკვეთილად პოპულარული და ხშირად მოხმარებადი იურიდიული დოკუმენტები, რომელიც საწყის ეტაპისთვის ფიქრობ, რომ იმ შემთხვევაში თუ შევძლებთ, რომ ასეთი 200-მდე დოკუმენტი იქნას მომზადებული, ძირითად მოთხოვნას ამ მიმართულებით, რაც არსებობს, სრულად დავფარავთ. ერთ-ერთი ვერსია რომ გვანახოთ რაღაცა გინდოდათ გეჩვენებიათ, უფრო რა აღვიქვათ პროდუქტი, შეიძლება კარგი იყოს.
Diak, პირველ რიგში გვეკითხება ინფორმაცია იმ კომპანიის შესახებ, რომელშიც ხდება თანხის ინვესტირება, იწერება პირდაპირ ორგანიზაციული ფორმა, დასახელება და საიდენტიფიკაციო კოდი. Შემდგომ გვეკითხება ინფორმაცია ინვესტორის შესახებ. Რადგანაც ახალ შემთხვევითი შერჩევითობის პრინციპით, მოდი ქალბატონ ქეთევანზე შევავსოთ. Შემდეგ უკვე გეკითხება ინფორმაციას წილის დამთომი პარტნიორის შესახებ, რომელიც ამ შემთხვევაში ვარ მე. Საკუთრებაში არსებული წილის ოდენობა არის 90%. Შემდგომ გეკითხება თუ რომელი მხარე ხარ შენ. Შემდგომ გეკითხება საინვესტიციო თანხის ოდენობას, რომელიც ჩვენ შემთხვევაში არის 150 ლარი და დასათმობი წილის ოდენობა არის 20%. Შემდეგი კითხვა ეხება იმას, თუ რა ავადაში უნდა მოხდეს საინვესტიციო თანხის გადახდა. Შემდეგ გვეკითხება იმას, რომ უნდა ჰქონდეს თუ არა პარტნიორს წილის უკან გამოსყიდვის უფლება, და უშუალოდ რაღაც ვადაში, რაღაც თანხად უკან გამოვისყიდო ის წილი, რომელსაც ეხა ვიღებდა, რომ არ გავართულოთ ეს ტრანზაქცია. Მას უპასუხოთ, რომ არა. არის ასევე შეკითხვა, რომ თუ რაღაცაზე შეკითხვა არ დავსვი, რისი გათვალისწინებაც ხელშეკრულებაში გინდა, შეგვიძლია აქ ჩავწერო და პირდაპირ გადავა ეს დოკუმენტშიც. Ამ შემთხვევაში გამოვტოვოთ. Ბოლოს ვირჩევთ უკვე დოკუმენტის რეკვიზიტებს, ანუ ვაფორმებთ თბილისში, ნომერი შეგვიძლია არ მივანიჭოთ, თუ აწვევით დასრულებას. Რამოდენიმე წამი ჭირდება, რომ მის ტვინში არსებული ჩანაწერები გაერთიანოს ერთ დოკუმენტად და PDF ვერსიას შემოგთავაზებ, სადაც ეს პირობები, რაც ახლა ჩვენ ვუკარნახეთ, იქნება ასახული. დაახლოებით იგივე პროცესს გადის ყველა დოკუმენტის მომზადება. მთავარი არის, რომ არსებობდეს კითხვარი, იურისტების ჩართულობა სწორედ ამიტომ არის საჭირო, რომ მთავარია, რომ გქონდეს სწორად შედგენილი კითხვარი, ანუ რას მეკითხებით მომხმარებელს იმისათვის, რომ მივიღოთ ეს კონკრეტული დოკუმენტი და ყველა თეორიულად შესაძლო პასუხზე, რომელიც მომხმარებელს შეიძლება რომ გქონდეს, კიბერიურისტის ტვინში იყოს ჩანაწერი, რომელსაც გამოიყენებს. ძირითადი მომხმარებლები თქვენი ვინ არიან? Იდეაში პროგრამის მომხმარებელი შეიძლება იყოს როგორც იურისტი, რომელსაც უნდა რომ საკუთარ საქმიანობა შედარებით გაიმარტიოს და მინიმუმ ჩონჩხი ხელშეკრულების მიიღოს და შემდგომ იგი თვითონ განავითაროს, ასევე არაიურისტი, რომელსაც არ ყავს იურისტი, შეიძლება არც საშუალება აქვს რომ იურისტი დაიქირავოს, თუმცა სჭირდება იურიდიული დოკუმენტი. ჩვენი ბიზნეს მოდელი არის, რომ მომხმარებელი თანხას გადაიხდის ან ერთი კონკრეტული დოკუმენტის მომზადებაში, რომლის ღირებულებაც იქნება 19 ლარი, ან ექნება საშუალება რომ 59 ლარად ერთი საიტის ერთთვიანი subscription-ი გამოიწეროს და ულიმიტო რაოდენობის იურიდიული დოკუმენტები დააგენერიროს. ეს თანხა გავაგებინეთ რისთვის გინდათ რა? ეს თანხა გათვალისწინებული არის იურიდიული სტაფის ხელფასებისთვის. ეს იურიდიული სტაფი რამდენი ადამიანი რას გააკეთებენ? 150000 ლარის 60% მიდის იურიდიული სტაფის ხელფასებში, რომლებმაც უნდა ასე ვთქვათ, იურისტის სამუშაო პროცესი იქნება შემდეგი, რომ დაირჩიოს უფროსად, უნდა განუსაზღვროთ ჩვენ რა დოკუმენტის მომზადებაზე იმუშავებს, უნდა შექმნას ამ დოკუმენტის მომზადებლად საჭირო კითხვარი და იურიდიული ჩანაწერები დაარეგისტრიროს კიბერიურისტის ტვინში. ყველა შესაძლო თეორიული შემთხვევისთვის იმ კონკრეტული დოკუმენტის მომზადებლად რაც იქნება საჭირო. რა ბიუჯეტი გაქვთ გათვლილი იურისტების დაქირავებას? 90000 ლარი როგორც გითხოთ, 85000 ლარი. ეს დაახლოებით იმ სტაფისთვის, რაც თქვენ გჭირდებათ ერთი თვის ხელფასია. იმ ხარისხის იურისტებისთვის, რომელიც თქვენ გჭირდებათ ახლა მაგ სამუშაოს შესახებ. ესეა რეალობა? კი. კარგი, მოდი ესე ვიტყვი რა, რომ ანუ მაინტერესებს თეორიულად შესაძლებელია, პრაქტიკულად არ ვიცი. მე გამოყვებით თუ დიდი თუ არის აგერ ორი დიდი თუ მიზის გვერდზე, თუ კეთი იურიდიულ ნაწილს თავისთავზე აიღებს, რომ კომპეტენტური და არა ძვირადღირებული კვალიფიციური ადამიანები შევარჩიოთ იმის მიხედვით, თუ რა გამოყენების შემთხვევებს დავაპრიორიტეტებ თავი. ხა რასაც თქვენ ამბობთ, ყველაფერს გავაკეთებთ ამ სერვისებს იმას, რომ ყველაფერზე არანაირი რესურსი არ გვეყოფა. არც 150000 ლარი და არც კიდე 10 ჯერო დავაგამრავლთ, ეგაც არ გვეყოფა. ანუ შევარჩიოთ გამოყენების შემთხვევები, ავიღოთ ყველაზე ადვილად გასაკეთებელი, გამოვიყენოთ იურისტები, რომლებიც იტყვიან, რომ აი ეს ტექნიკურად ამ პროგრამის გაკეთებული ჩვენთვის მისაღებია ხარისხობრივად და მე ავიღოთ ასევე რომელიმე ბიზნესი, სადაც ამას უბრალოდ გამოვიყენოთ. თუ ეს სამი ნაწილი იქნება, მე მგონი რომ ამ ბიზნესს ავამუშავებ. ჩვენთან არის ქონების გადასახადის გადამხდელი 40000-ია, ხო? ამდენი იყო. 40000 ქონების გადასახადის გადამხდელია საქართველოს ძალიან პატარა მასშტაბის ქვეყანაზე ვსაუბრობ. რომელიც ამიტომ ისეთი პროგრამა, რომელზედაც ეხლა ვაპარაკობთ, ამის დაწერას უნდა
ათობით იურისტი თან ძალიან გამოცდილი იურისტი. არა, მე მგონი ათობით იურისტი არ უნდა. არა, ხელშეკრულებების შევარჩიოთ, აი სიტყვაზე ერთი გამოყენების შემთხვევა შევარჩიოთ, აი რაღაც ავტომობილის გადაფორმა, არ ვიცი, რაღაცას აი ერთი ავტომობილის გადაფორმებაზე მაგალითად ხო არსებობს ხელშეკრულებები, არსებობს დრაფტები, რასაც იძახებს. ხო, ანუ არის გამზადებული. რესტშიც არის ნოტარიუსებთანაც არის. არ მოხარებელში ვერ უწმუნდები. შაბლონები რა თქმა უნდა. ამიტომ მე ასანო აქედან უკაცრავად მე ვერ პავლეს ასე ვთქვათ ხარს დაუჭერ პოტენციურად იმაში რომ დანერგო ანუ ამის ცხოვრებაში გატარებაში ჩემი კომპანია და ჩვენი პარტნიორები ასე ვთქვათ სხვა კომპანიებსაც დავატესტინებ თქვენს ვერსიას თუნდაც იმ იურიდიულ მათ დეპარტამენტებში. კარგი, მაშინ მოდი ესე ვქნათ რა. ეს თქვენი 20% უნდა გახადოთ 30%. თუ მე შენს დაინტერესდები, შეგვიძლია პატარა ექსპერიმენტი ჩავატაროთ. არა თუ კი? მე თანხობრივად არ ვარ შეგაწუნებული. ანუ ვერ მოყვებით ამ ეტაპზე. ესმის. რადგან ქეთი ვარს ამბობს, ეს რა იყოს საერთაშორისო ბაზარზე გამოყენება და პროდუქტი ვერი მასშტაბირებას ამწუთას ეს პროექტი რომ მქონდებარებს, ეს არ მექნებოდა პრობლემა, მაგრამ საქართველოს ბაზარზე ხაი რაც დავთვალე, ხო, ანუ მაქსიმუმ შეიძლება ბრუნვა აწიო დაახლოებით 3 მილიონზე და არა მოგება, იმიტომ რომ უბრალოდ მეც მაქვს და აკან მოგება ითქვა. ხო, მე ვამბობ რომ ბრუნვა მაქსიმუმ შეიძლება 3 მილიონზე აწიო. თქვენი ამოცანა ხარს წახვიდეთ და დაგვიმტკიცოთ რომ მაგრა ვიგოიმეთ რა. ძალიან დიდი მადლობა ნებისმიერ შემთხვევაში. წარმატებებს. წარმატებებს გისურვებთ. ლევან, დიდი იმედი გვაქვს რომ შარქების რჩევები შენთვის ფასეული იქნება და მომავალში გამოგადგება. დამშაშ დავიცლება რომ რადგანაც ერთ-ერთი შარკი ასე ვთქვათ იურისტი იყო, მის აზრს დაეკუთვნო დანარჩენი შარკებიც, რამაც გადაწონა საერთო აზრი